This song is for the kids who are sad and miserable in life. With my song, I want every kid in every continent, in every country, in every family to be happy and joyful in life. Se anate anate სიმციმა სხივები ანათე წისარტყელას ფერები ცაზე დახატე რომ ისევ წილად დაიწყოს ბედნიერების ხომ. დალი დალი დალია გული ბედნიერია. It's okay, every day. ზევ ანათე ანათე წისარტყელას ფერები ცაზე დახატე რომ ისევ წილად დაიწყოს ბედნიერების ხომ. დალი დალი დალია გული ბედნიერია. It's okay, every day. ჭია ჭია მაია ხვალ ხო კარგი დარია. ჭია ჭია მაია ხვალ ხო კარგი დარია. მე მინდა ვიცხოვრო ჯანსაღ და მშვიდობიან გარემოში და ვიყო თავისუფალი და ვიცხოვრო თავისუფლად. ჩვენ გვინდა რომ ყველა ბავშვმა იცხოვროს ფერად სამყაროში. ჩვენ უფლება გვაქვს ბედნიერების. მე მინდა რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს ბედნიერი ბავშვობა. მე მაქვს უფლება რომ ვიცხოვრო მშვიდობიან და ბედნიერ ქალაქში. მე მინდა რომ ვიყო წარმატებული და ვიცხოვრო მშვიდობიან ქვეყანაში. ბავშვებო გილოცავთ ბავშვად დაცვის დღეს. ჩვენ უფლება გვაქვს ვიყოთ ბედნიერები. მე მინდა ვიცხოვრო სიკეთითა და სიყვარულით სავსე საქართველოში. მინდა რომ ყველა ბავშვი დედამიწაზე იყოს ჯანმრთელი და ბედნიერი. მე მინდა ვიცხოვრო გაერთიანებულ საქართველოში. მე მინდა ვიყო ბედნიერი. მე მინდა რომ ყველა ბავშვს ჰქონდეს ნათელი მომავალი. მსურს ყველა ბავშვი თავის ოჯახში ბედნიერად და მხიარულად ცხოვრობდეს. ყველა ბავშვის უფლებაა ჰქონდეს ჯანმრთელი ლაღი და სრულყოფილი ცხოვრება, განურჩევლად ერისა, ფერისა და სარწმუნოებისა. მსოფლიოს ბავშვებო, გილოცავთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. მე მინდა რომ ყველა ბავშვი იყოს ბედნიერი. ჩვენ გვინდა ვიყოთ განათლებული ადამიანები. ჩვენ უფლება გვაქვს მივიღოთ ცოდნა და განათლება. მინდა სამყარო უკეთესი იყოს, ყველა ბავშვს ლაღი და ბედნიერი ბავშვობა ჰქონდეს. მე მინდა ვიცხოვრო გამთლიანებულ და გარწმუნებულ საქართველოში. ბავშვს აქვს დასვენების და თავისუფალი დროის ქონის უფლება. ჩვენ გვიყვარს ხატვა, ძერწვა და ველოსიპედით სეირნობა თავისუფალ დროს. მსოფლიოში ყველა ბავშვს ვლოცავ ბავშვთა დაცვის დღეს. მინდა რომ ყველა ბავშვი იყოს ბედნიერი. მე მინდა 1 ივნისი მე ვულოცავ ყველა ბავშვს მთელ პლანეტაზე და ვუსურვო ბედნიერი ცხოვრება მშვიდობიან და უსაფრთხო გარემოში, ყველანაირი ომისა და ძალადობის გარეშე. ჩვენ ამას ვიმსახურებთ. მე მინდა რომ ყველა ოჯახი იყოს ბედნიერი. 1 ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. ჩვენ, ქართველი ბავშვები, მსოფლიო ბავშვებს ვულოცავთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. მე მინდა რომ მსოფლიოში ყველა ბავშვი იყოს ჯანმრთელი და ყველა ბავშვის ოცნება ასრულდეს. მე მაქვს უფლება რომ ვიზრდებოდე წვრილფასოვან ოჯახში და ავირჩიო ჩემი მომავალი. ბავშვებო, გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. მე მინდა რომ ყველა ბავშვი იყოს დედამიწაზე ბედნიერი. ჩვენ გვაქვს ამის უფლება. მე უფლება მაქვს ვიცხოვრო მშვიდობიან და გარწმუნებულ ქვეყანაში. ყველა ბავშვს აქვს განათლების მიღების უფლება. გილოცავთ ბავშვთა დღეს. მე მინდა რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ადამიანი იყოს ჯანმრთელი, ბედნიერი და გახარებული. მე მაქვს უფლება რომ ყველგან და ყოველთვის ვთქვა ჩემი სათქმელი. მინდა რომ ყველა ბავშვი იყოს ბედნიერი და ჰქონდეს ლაღი ცხოვრება. ბავშვებო, გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. მე მაქვს სიცოცხლისა და ჯანსაღი განვითარების უფლება. მე მაქვს დასვენებისა და თავისუფლად დროის გატარების უფლება. მე მინდა ყველა ბავშვი იყოს ჯანმრთელი. მე მინდა უფროსებმა იცნონ პატარების ბედნიერ მომავალზე. მე მინდა მალე დამარცხდეს კორონავირუსი და წავიდე იქ, სადაც მინდა. ბავშვებო, გილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. ჩვენი უფლებაა ვიცხოვროთ ჯანსაღ და უსაფრთხო გარემოში. მე მინდა რომ ყოველთვის ლამაზი ვიყო და მქონდეს ვერავის სათამაშოები. შეიძლება ვიყო ჩემ სახლში, მე მინდა დამიბრუნდეს ჩემი სოფელი, ჩემი ვანაცი.